Rezi, Kisievi. Kisievi. Rezi, მოგესალმებით. გამარჯობა Rezi. Რამდენი ხანი არ გვინახია ერთმანეთი? ხო, Rezi, ყველა ჩვენ ვარცხნილი ავტორი იყო პროექტებში. აქ მოგიმზადეთ პატარა სალონი, ასე ვთქვა და დაგახვედრით გოგონა უნიკალური თმებით, საოცარი თმებით და რა ვიცი ხე, ეს ფაქტორი თავის ბეც თქვენ განდობთ და ნახოთ ამ იმედია. Rezi, ხშირად არ გიწევს ახლა აღიარი ამ სიგრძეთ მასთან. Ну, ამ სიგრძე არა, მაგრამ დაახლოებით, ну, ცოტა ამაზე მოკლეთმიანი გოგოები რომ მოდიან, ძირითადად უკვე ყველა გადადის მოკლეთ მასზე. რატო ეს უკვე ტრენდი? კი, მოდაშია უკვე. ნამდვილად, იმიტომ რომ გრძელითმა აღარავის არ უნდა. სხვათა შორის რატო არ უნდათ Rezi? არ არის, იმიტომ რომ მოდაში არ არის თუ. არა, არა, ბეზდებათ, უბრალოდ ზაფხული მოდის, ცხელა კი სანამ თმას გაიშრობენ ამ სიგრძეთ მას, ჯობია მოკლეთ მას, უფრო მე გძელი თმები ხო იძლევა მე საშუალებას რომ 1000 ვარცხნილობა გაიკეთო შეიძლება მამა სხვა იმიჯი და მოკლედ მა მაინც თქვათ შეზღუდული ხარ რა დაიხვევ ან გაისწორებ მაგრამ თქვათ აწევა რაღაცა სხვადასხვა რატო არ შეზღუდული შემომხედე ეს დღეს მოახერხე მოკლედმიანმა აიწია მაგალითად და მოკლედ ანუ მოკლედმიანი იცი როგორ არის მოკლედ მასზე შეიძლება ბევრი ვარცხნილობა გაკეთდეს იმდენ რომ შესაძლებელია უკვე სტილისტთან კი მაგრამ აი სახლის პირობებში შენ თვითონ გაგიჭირდება ალბათ არა არა ნამდვილად არა რომ ქონდა მოკლედმები შეხოთაშორის მე თვითონ ეგრეთ წოდებული პლოი კაცმა ყველაფერი და ხან ვიხვევდი და ძალიან ბევრ ვარცხნილობას ვიკეთებდი მოკლედმაზე და უფრო კარგად მიჩერდებოდა ვიდრე გზაზე უყურეს სულ მოკლედმა მაგრამ რამდენიმე სანტიმეტრიანი მინდა იმპრეჩე ვიღება მინდა ამპრეჩე ვიღება მინდა ასე გადავიწევ მინდა ასე გადმოვიწევ მაძლევს ლავირების საშუალებას და გრძელთმას უფრო მეტი დრო ჭირდება დრო ჭირდება ფული ჭირდება სიარული ჭირდება ბევრი რამ ჭირდება თმაც არის და თმაც არის თუ თონჩი გაჩნია რა საქმიანობის მიხედვით რა როგორ გჭირდება ნუ მაგალითად სოფო არის ჟურნალისტი ახლა უყურე ამ ხელ თმას სანამ დილ დაიბანს და გავარდება სამსახურში ჯობია მოკლე თმას უცბად დაიბანს გაიშრობს და წავა აბა რა ნაკლები დრო მეტი საქმე აბა რა აი და ეხა რა უნდა ვქნათ ეხა ჩვენ ვჭრით როგორ ნერვიულობს ნახე ნუ ნერვიულობს არა არა ყველაფერი არ გეტკინება ყველაფერი კარგად იქნება პირიქით მოგიხდება მოკლე თმაში უფრო ну საინტერესო იქნება გრძელთმაში საინტერესო ხარ მაგრამ მოკლედ მასში უფრო ეფექტური იქნება კი სხვათა შორის გოგებო იცით რა წამიკითხავს რომ ისევე როგორც ფრჩხილის დაბოლოებაში თმის დაბოლოებაში რაღაც ნერვული რეცეპტორები არის რომელიც ახლა ხო ყველნაირ ანალიზს აკეთებენ თმის ღერით ნებისმიერ და როდესაც იჭრი თმას მე მქონია მაგალითად ასეთ შემთხვევა თმას რომ ვიჭრი თითქოს რაღაცა აი ნერვული სტრესი მეხსნება არ ქონიათ ესეთი მაგას ამბობ არა მე პირიქით მე მატება ნერვული სტრესი თმას რომ ვიჭრი არა დეპრესიაში არ ყოფილი რაღაცას მაგრამ აი თმის შეჭრა ყოველთვის რაღაცა ახალი მოაქვს Rezi და როგორ ფიქრობ აი ესეთი კარგი თმა თუ შეიძლება რომ ამ თმისგან პარიკი გაკეთდეს ან რაღაც ჩინიონად გამოიყენო ან სოფო თუ აპირებ ხა რადგან მოგიწევ შინიონების და ხელოვნური ნაწლავების გაკეთება იქნებ საკუთარი თმებისგან გეცადა ეს ყველაფერი ნაწლავების გაკეთება არა ანუ ამაზე არ მიფიქრა რაღაც ისე ექსპორტად მივიღე და დაპოტელება რომ კი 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 ეს მოვასწარი მის მოფიქრება შემდეგ რას უზამდი ამ თმას გაყიდე გაყიდე შენ თუ არ დაიბანდა საკუთარ ნაწლავებს გაყიდე დაახლოებით 1-2000 ლარის აუ სოფო თუ გინდა მე მოწყვეტი ნახევარი მე მგონი აუქციონი მოვაწყოთ პირდაპირ ეთერში ის დროა მაგრამ ერთი წუთი მაყურებელი წეს სოფო სრულად აღშფოთებელი მაყურებელი წეს არ შეაჭრათ რას ისულელეა რატომ დაგთანხმდათ მიწერე იყიდეთ უთხარით რომ ვაიმე არ გადაიჭი ჩვენ კი არ დაგითანხმეთ ჩვენ თავად ქონდა სრული ამის გაკეთების კი მე ნამდვილად თქვენ არაფერ შუაში არ ხართ აჰა მაყურებელი არ გაკისხოთ მეგობრო იყიდება მოკლედ სოფოშმა არ გავაბატოთ აუქციონს დღის შოუს Facebook-ის გვერდზე, იმიტომ რომ მართლა რეალურად ძალიან ბევრი ადამიანი ეძებს ბუნებრივ ჯამრთელ ჯანსაღთმას. ხო, რავი, თვითონ თუ არ უნდა იყოს 2000 ლარი ერთი. 2000 ლარი. იმისათვის რომ გაიკეთოს შინიონები, დაგრძელებაც გაიკეთოს, ხო, დაგრძელება Rezi ალბათ ხელოვნური დაგრძელება ბუნებრივი თმით ბევრად კარგია და ბევრად დიდხანს რჩება. კი. ხო და მოკლედ ვისაც გინდათ, მოგწერეთ აგერ ნანი. ძალიან ნერვიულობს. თავზე? ნერვიულობს? ესე გადაჭრი პირდაპირ Rezi, აიღებ და პირდაპირ მოჭრი. კი.
Şen titor rogor raginda. Magrat. Rogori var tsxiloba ginda. Mokle ani. Ai da khotai amsigis, ki. Ara isi gdzis. Ai ordena bolovi, arai, zhan ese gadatrili, sulit ese ar minda. Ar ginda. Mashashe. Chai pikra. 1 2 da chai pik. 3 istoriuli momenti sopas tskhorebashi. Agir uqe bolo 20 tseli albat makratelits ki ar mikarebia mis tmas agar aris opo tma ari ti nervulebis nervulebi ar damanakho ekha mi davitanchio ro vibano gogo qobas nakhe rogor gagimartivdeba tskhovreba sopo zalian skelit magak rogor gamoiqveta magiji rasats ra gam ara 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 rezinastan chris kho da gadis eta ramdeni zalian skelit mag Ой, сабо мэро мегона ро морча турме. Ам нахевари. Ахла ицхеба мхолот. Мне мгони эс херхи унда кондес рагаца специалური. Исети схелит мак. Ძალიან схелит. ძალიან. Ხო, უკან ძალიან მაგრატელი. გძნო. შენი პროფესიული მაგრატელიც კი პროფესიონალურსაც კი უჭირს. ნახე, ატრიალებს ყველა მხრიდან, ვერ მოუღო ბოლო. Ну, миси მაგრატელი არის ცოტა скрупулёзური სამუშაოსთვის მოგონილი, ეპადრად ხელი. Сапо, ისეთი ძნელიაც ეს თმა ისევ გაიზდება სტრაფად და. უფრო ჯამრთელი. კიდე უფრო სტრაფად თუ მოგინდება, ნახემ თუ არის კალენდარი. არა, არა, კარგ დროს იჭრის, უ რამდენიმე დღის წინ იყო ახალი მთვარე, ასე რომ ძალიან კარგ დროს იჭრით მას. ხო და პირდაპირ კონკრეტული ხეების არის. არის, არის. ასეთი გრძელით. რაც? რეზი. ეგარი. რეზის კონტროლი იქნება ხვალ. Всё. ეხა მე გავიკეთე. ეხლა გაალამაზებს ფორმას მისცემს. გაახილე თვალები. ლაურა, გიხდება. 2000 ლარი და ეგარი. 2000 ლარი ფრთხილად მოგდეთ. არ და ამას რა უყო? მართლა დაგიხდება. მე მგონი შენ უნდა იყიდო. იყო შენ. გაგიძულია. ასე მარტივად გახდა ჩემი რეკლამა. ეგრე არ არის ამ ხელა ფასიღის. მოეცადე. მოეცადე რეკლამის როა და რეკლამის შემდეგ მოკლედ კარგი ვარცხნილობი დაგიბრუნდებით. აი სუ წინამოს გავიკეთებ ხეხას. დაგველოდეთ არ გადართოთ ნახოთ ეს სახე შეცვლილი სოფო. ამასობაში მე გადავდივარ სოფოსთან და რეზისთან. დასრულებულია უკვე ესე იგი სოფოს ვარცხნილობა. რა ლამაზი. სოფო შეგიძლია გამოიხედო? ვაა! ადექი თუ გინა სოფო ისე დაენახე მე დავიწყე. მე ესე იგი სოფოს გადაუღე ფოტოები გზელ ფაშიტა. ძალიან კარგია. თვითონ თუ აკმაყოფილი. ნახეთ როგორ უხდება. სიმსუბუქეა რო აი რა ვიცი. ძალიან აკმაყოფილი ვარ. და ზაფხულშიც უფრო მოსახერხებელი იქნება, თქვა ამ ვარცხნილობის ტარება სიცხეში. შემოხედე ზაფხულში. მერე ფოტოს რო გადაიღებ კამერაში ჩახედე. საფხულში იყო იმდენად დიდი დისკომფორტი კამერაში ყურე რომ კარგად დაინახო ეს მაყურებელმა როგორ გიხდება ძალამაზი ხარ. იდექი? საფხულში იყო დისკომფორტია ხო? ძალიან, აი შარშა საფხულს, აი ძალიან დიდი დისკომფორტი იყო იგივე ზღვაზე, სიცხეში თან ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, სულ გადარბენა მიწას. ხო და ამიტომ ასე დავისვენებ. ამიტომ გიმოცავთ ცხოვრების ახალ ეტაპს უკვე მოკლედ მასში. და რა თქმა უნდა, რეზის სიმართლე არის ახტაცების და შეკების ღირსი, იმიტომ რომ ძალიან ლამაზი ვარცხნობა, მართლა ძალიან მოკლედ დროში გაუკეთა და ნანი კაც როგორ შეჭრა. ნახეთ როგორ შეგხება კიდეც? ე, ანუ ფოტო არ ზეჭრის. დიახ. ხო. რეზი ცირა არის, ეხა შენ იშრომე რაღაც სხვა ფორმა მიეცი, მაგრამ სწორიც ძალიან ლამაზი იქნება, იმიტომ რომ ძალიან კარგი ხარისხის თმა აქვს. სწორი იმდენად აქვს მოგეზრებული რომ ხეული უნდა ხო ხეული უნდა ხო მაგრამ ძალიან ადვილი მოსავლელია სწორით მაგზე და აი დაბანის შემდეგ შეიძლება ხელიც არ შეავლო ისე კონდეს მე ვფიქრობ რომ ეხლა უფრო მრავალფეროვნებას ანუ ვიდრე ადრე იყო ძალიან დიდი მადლობა შენ ხარ